Coronavirus pandemiam realurat კატერების ბიზნესი სრულად ასე ვთქვათ გაანადგურა იმის გამო რომ ტურისტების რაოდენობა საერთოდ არ გვაქვს დღეს პანდემიის პერიოდში როდესაც каранტინი იყო და დღესაც ფაქტიურად მუშაობა შემცირებულია 90-95%-ით ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს კონკრეტული სერვისები ჩვენს კონკრეტულ კომპანიას და ცდილობთ ვიმუშაოთ ქართველ მომხმარებელთან, ადგილობრივებთან, თბილისელებთან, თუმცა მათგან მოთხოვნადობა არის ძალიან ნაკლები. საქართველოში დაბალი ეკონომიკური განვითარებით და სოციალური ფონის გამო დღესდღეობით ფიქრობ, რომ ნაკლებად შესაძლებელია, რომ დაბალანსდეს შიდა ტურიზმი, შემოსული ტურიზმის შემოსავლით. თუმცა ეს იმას ანიშნავს, რომ ამ მხრივ არ უნდა ვიმუშაოთ და არ უნდა განვითარდეს. კორონავირუსმა ნამდვილად დაგვაწარალა, ასე თუ ისე, დაახლოებით 90-დან 95%-ამდე არის შემცირებული კატერებზე მოთხოვნა, ვინაიდან ტურისტებზე იყო ძირითადად გათვლა. თუმცა ადგილობრივებსაც ვთავაზობთ გარკვეულ სერვისებსა და პაკეტებს. დაახლოებით რიცხვს ვერ ვიტყვით, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადღაც 20%-ით შეიძლებოდა გაზრდილიყო, ვინაიდან ამ წელს ველოდებოდით დიდი რაოდენობით ტურისტების ნაკადს. ადგილობრივების მხრიდან დიდი დაინტერესება არ არის, ვინაიდან არ იციან ინფორმაცია, თუმცა რეკლამებით ვცდილობთ, რომ დავაინტერესოთ, შევთავაზოთ გარკვეული სერვისები და პაკეტები. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავიცვათ რეგულაციები, ხარჯები ასე თუ ისე გაიზარდა, ვინაიდან ჩვენი ხარჯები ვწყიდულობთ თერმომეტს, ადენზინფექციო ხსნარებს, რომ უსაფრთხო გარემო შეუქმნათ ადგილობრივებს და მომსახურე პერსონალს. გასულ წლებში ახლა მაქსიმალურად იყო ნორმალურად მუშაობა, რა ვიცი. ყველაფერი რიგზე იყო, რაც შეეხება ამ პანდემიას, ამ პანდემიამ ძალიან უკან დაწია. კატერიც, ბიზნესიც და რა ვიცი, საერთოდ. პანდემიის წინა წლებთან შედარებით შემოსავალი სადღაც 50%-ით დააკლდა. ხარჯები ახლა რა თქმა უნდა გაგვეზარდა, იმიტომ რომ გვინდა სადენძე მიქცეო ხსნარები 1000 რამ, მაგრამ როგორც არის ეს ფასები ისე ვიგივე რჩება. ხარჯი იზრდება. აქ მუშაობენ ისეთი, ანუ მრავალფეროვანი ადამიანები არიან, სტუდენტები, სკოლის მოსწავლეები, გვაქვს მორგებული გრაფიკი, არიან ასაკოვანი ადამიანები, რომლებსაც ოჯახი ყავთ, ყველა მათგან პანდემიის პირობებში ფაქტიურად დაკარგა შემოსავალი, კერძო ბიზნესის გარდა, ამ ზარალის გარდა მათაც მიიღეს ზარალი და სამწუხაროდ არანაირი კომპენსაცია მათ არ მიუღიათ. მთავარი საჭიროება, რაც დღეს ჩვენს წინაშე დგას, არის ტურისტების რაოდენობა. თუ ტურისტების საკმარისი რაოდენობა იქნება, გაიხსნება საზღვრები, მიიღებს საქართველო ტურისტულ ნაკადებს, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვიცით, როგორ უნდა ვიმუშაოთ, როგორ გავზარდოთ ჩვენი გაყიდვები და არ გაგვიჭირდება. წინა წლებში ძალიან ბევრი ტურისტი ყავდა, თუნდაც საფრანგეთიდან, ევროპიდან, რუსეთი, ძალიან ბევრი ქვეყნიდან მიყავდით ტურისტებს. ერთადერთი აუცილებელი არის, რომ დროულად გაიხსნა საზღვრები, რომ მივიღოთ ტურისტები და გავაგრძელოთ ისეთი მუშაობა, როგორც მუშაობდით წინა წლებში. ვიმედოვნებთ, რომ მალე გაიხსნება საზღვრები და გვესტუმრებიან ტურისტები, თუმცა სანამ ტურისტებს მივიღებთ, შეგვიძლია ადგილობრივები უფრო დავაინტერესოთ და ძირითადად ადგილობრივებზე ვიმუშაოთ. ვერანაირად ვერ აღსდგება ეს დანაკლისი, თუ საზღვრები არ გაიხსნა შიდა ტურიზმი. რა თქმა უნდა, საზღვრები თუ გაიხსნება, გვეშველება ჩვენს მომსახურე პერსონასაც და ასე შემდეგ. თუ არ გაიხსნება, რა ვიცი, ჩვენი მომსახურე პერსონაც უმუშევარი დარჩება ჩვენს. პირველი ივლისისთვის ჩვენ უკვე ველოდებოდით ტურისტულ ნაკადს, ვცდილობდით მოგვეზიდა უკვე დამატებითი, ასე ქვია, კადრები კომპანიაში. გვინდოდა, რომ გქონდა შემუშავებული გარკვეული გეგმები ისევ ციფრული მარკეტინგის მხრივ, რომ ტურისტებზე მოგვეხდინა დარეკლამება და ჩვენ კომპანიას მაქსიმალურად მეტი მომხმარებელი მოეზიდა. მოლოდინები გაგვიცრულდა ამ მხრივ. და ანუ კრიზისი, ისევ კრიზისი დაემატა და რაც უფრო გაიწელება ეს პერიოდი, რაც უფრო მეტად შეჩერდება ეს პროცესი და მით უფრო დაზარალდება როგორც
ჩვენი ბიზნესი ისე საქართველოს ეკონომიკა და ვფიქრობ, რომ ვერც ხალხი და ვერც ქვეყნის ეკონომიკა ვერ გაუძლებს შემდგომში უკვე ამ კრიზისს. კი, ნამდვილად ველოდებოდით ამ საწყობის დროულ გახსნას, თუმცა ჯერჯერობით ჩვენც არ ვიცით, როდის დავიწყებთ და როდის დავუბრუნდებით ძველ ნიშნულებს. ეს გაურკვევლობა, რა ვიცი, ძალიან ისეთი ის არის, რომ აი ვიკავშირდებიან წინაწლის ტურისტები, ვიკავშირდებიან ინტერნეტის იმით, უნდათ ჩამოსვლა ჩვენთან ყოველდღე და ისინი ცელოდებიან ამ საზღვრების გახსნას, მაგრამ ამაოდ იწევს და იწევს იქით გაურკვეველი ვადით.